სტარ თამათ მე შული მინდა რომ შენს მარკეტში დავიწყო მუშაობა კურიერის პოზიციაზე. მოვი ვიწერ მუშაობას Good Voice-თან კურიერად. გამარჯობა ნიუ ბაიკა, მინდა შენთან მუშაობის დაწყება. მინდა შენთან მუშაობა და ვარ მასკურდებელი ჩემ დიდი ვიდეოები, რომელშიც მონაწილეთა ვინაობებს შაბათის ფორმულა ანონიმურად ტოვებს, სოციალურ ქსელში ანგარიშწორების მიზნით აიტვირთა. რამდენიმე ათეულ ვიდეოში მონაწილე პირები ახალგაზრდები არიან, მათ შორის არასრულწლოვნებიც. ყველა მათგანი ეგრეთ წოდებული კურიერია, რომელსაც ნარკოტიკების გადასატანად დილერები იყენებენ. Da, s-a dat la ghid, atunci când se rata la ghid, halhistis. Zeim ca se rata la ghid. Pactis maghiurat. Rata la ghid, imis maghiurat, pactis. Tutul mi dau la ghid, halhistis, ho? Ha? Musat evis maghiurat, tutul mi dau la ghid, ho? კაცრად ჯიან მათ, ვინც ნარკო რეალიზატორს ატყუებს. ამ ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ ზოგიერთმა ნარკოტიკის ნაცვლად ადრესაც თუთუნი დაუტოვა. ზოგიერთმა კი ფაქტი თავად მოიხმარა. დილერები დამღუბებს ფიზიკურად უსწორდებიან, სემენ, აგინებენ, ყველაფერს კი მობილური ტელეფონით იღებენ და ანგარიშწორების მიზნით სოციალურ ქსელში ავრცელებენ. ძალიან ბევრჯერ ჭამიშენ დავარი და კაბარები ძალიან ადრესებს. ფაქტია, რომ ანგარიშწორების ამ მეთოდით დაჯგუფება საკუთარი ძალის დემონსტრირებას ცდილობს, რადგან იციან, რომ ამისთვის მათ პასუხს არავინ მოსთხოვს. გამოძიება არც ამ ვიდეოში მონაწილე ეგრეთ წოდებული კურიერებით დაინტერესებულა. სამართალდამცველებს ისინი ჯერ არც დაუკითხავს. არადა მათი მოძებნა მათთვის რთული არ უნდა იყოს, რადგან ქსელში დილერები ანგარიშწორების მიზნით იმ ვიდეოებსაც აქვეყნებენ, სადაც მათი მონაცემები იდენტიფიცირებულია. ეხა პატრულები და რაღაცეებიც გავალდა ამ 60 ცალს. დაუდეთ რა ერთად და კეხეთები სხვა გაუში ერთი დღე დამასვენე ბაბუ ძალიან ცუდა თავარ შენ თავს გეფიცებ. ეხა პირდები გეტყვიდა არ დაგიმალო. იყო მოწვევა მოასება და ეხა სამსახურთან ერთად არა რა ეხა მაგალითად სამსახურს რომ შევიდა ხანდახან ცოტა სხვა მაჩქვი გამისორდება ეხა. აგი დაემაყარაკეთ. ეს ვინ არის? ჩემი შვილი. და რატო ალო? რატო გიდა ხალო? დაკითხა თუ არა პოლიციამ ან მათი უფლებების დაცვას შეეცადა ამ კითხვებით შაბათის ფორმულამ ვიდეოების ადრესატებს პოლიციისგან განსხვავებით მარტივად მიაკვლია. ფაქტი არის, რომ დებს თვითონ ამბობს, რომ თანახმარო ითანამშრომლობს და ამ ვიდეოს უგზავნის კონკრეტულ პიროვნებაზე. თქვენ ჩემშულს რო დაეცეთ, ამდენი ხალხი რო არის, ვინც აკეთებს იმებს, რაზე არიჭერთ? პროპა დღეიდან ვარ შენი მარჯვენა ხელი, მინდა შენთან მუშაობა. არ უცემიათ, მაგრამ ანგარიშწორების მიზნით დილერებმა ინტერნეტში 23 წლის გიორგის ვიდეოც გააავრცელეს, რომელიც უკვე 40,000-ზე მეტმა ადამიანმა ნახა, თუმცა პოლიციას ჯერ კითხვები არ გასჩენია და არც მასთან მისულა რაიმეს გასარკვევად. რაც კონდა რამე, მინდა რომ ამეღო და პირად მოხმარებისთვის გამომეყენებინა და მუშაობას არ წვაპირებდი და არ წვაპირებდი. ჩემთან იმედი ვიღაცა მაფიოზი არ მოვა. აი უბრალოდ კითხვა ნარკო დილერებთან კავშირი უარყო 22 წლის სოსომ, მაგრამ კითხვაზე რატომ და რა მიზნით გაავრცელეს მისი პირადი ინფორმაციის შემცველი ჩანაწერი პასუხი არც მას აქვს. არა, ეს თქვენ ხართ. დიახ. მეორე აღარ მოხვიდეთ. აი, არასწორი სათანადო სახლში მოდიხარზე არის აქ სახლში მოდიხარ. ვიდეო მიმართვების ავტორებიდან ზოგიერთმა ქვეყანა უკვე დატოვა. ოჯახებმა ამ ჩანაწერების შესახებ იციან, მაგრამ თავის დასაცავად ვერაფერს აკეთებენ. აკირავება უნდა და თვითონ ვისაც ჩავუგდეს და ეგ თემა იყო და მერე ვის ვისაც იმას ახლა იმ ბიჭმა გაუგაზრა რა თავის პაცენტს იქ მარა. პროსტო გადაიღო რომ აკირავება უნდა და რომ ფაქტი დაეთია.
Online platformebze ukanono narkotikuli nyutierebebis realizatsia sul upro mashtaburi da ukontrolo xteba. Shabatis formulas ukvebian rom angaristoreba upro sastiki formebitats xteba da am skemashi monatsileobas tsotsxlistvis sashishia. Realizatorebis kseli imdenat gaizarda rom kuchebis, skverebis da mitsaqrilebis shemdeg narkotikebs akhla ukve eklesiebshi mat shoris sveti tskhovolshits atavseben. Narcorealizatorii Kali Svetitskhovlis tazarshi samurtal damtsveleps im adgileps uchvenebs sadats gasaqedi narkotikebi datoba. 12 septembers shinagan sakmita saministrom briefingze ganatsqada rom narkodanashaulis braldebit 36 narkorealizatori daakava. Folodan plot televiziidan gavigit. Es ambavi rogorc ki gavtselda sva ramis kma me ar shemizli arts khob informatsias ubralot vitsit rom utso kveqnis mokhalake daakaves Batumshi. Romelmats Svetitskhovlis ganatavsa ragats narkotikuli sashvalebi. Gare tezonshi daotkhriat. Deya, deya. Daichires es khali. Ki batono daichires. 60 tsilis khali qopia. Specialistebi ambobend rom dakavebulta ritsqvi araperia imastan shedarebit rats realurat xteba. Dilerebi samsakhurs akhalgazrebs kuchebshi ukve stensilebitats tavazoben. Ეს შემთხვევები აჩვენებს, რომ ერთი ნაბიჯით არა, რამდენი ნაბიჯით შეიძლება უსწრებდეს კრიმინალური სამყარო, დამნაშავებრივი სამყარო ამ შემთხვევაში სახელმწიფოს. ეს არის სფერო, სადაც ერთი შეცდომის გამო ან ერთი ტყუილის გამო ადამიანებს ხოცავენ. Da, ho, anu, ședegi, cari se sasti dialbatobit, dileri, romelit, ragat, ședarebit, sculpeha dileria, ragat, ajam, kuriere, biscan, ragat, armoicona, ragat, mai misimot, honar, da, acum copilesta, ajam, ksita, șantajevs. Kurierebi gveumnebian rom am videoebis gavtselebis shemdeg matan politsia armisula. Gomelauris uqebashi ki gvitkhres rom mzgavs video chanatserebze dzieba daqebulia. Vidre shinagan sakmita saministro konkretul damnashaveebs gamoavlens socialur kselshi egre tsodebuli kurierebis piradi tskhovrebis da zaladobis amsakhveli video chanatserebi ise vrtseldeba. Matze tsudoma ki 100000-obit adamians, mat shoris arasluzlonebsats aqvt.